როგორც თითოეული თქვენთაგანისთვის, ჩემთვისაც საკმაოდ რთული აღმოჩნდა ახალ რეალობასთან შეგუება, თუმცა ადამიანებს გვაქვს იმისი უნარი, მონდომების ფასად დავძლიოთ ყველა პრობლემა და ყველაფერში დავინახოთ პოზიტივი. ჩემი ძირითადი საქმიანობა კორონამდეც და დღესაც საგანმანათლებლო სფეროა. განსხვავება ის არის, რომ ფიზიკურად საკლასო ოთახებიდან უკვე გადმოვედით ონლაინ სწავლების რეჟიმზე და ჩვენი სახლები გახდა ფაქტიურად სკოლა. სახლში ვცხოვრობთ 6 ოჯახის წევრი და აქედან 4 საგანმანათლებლო სფეროთი ვართ დაკავებული, 2 პედაგოგი ვართ და 2 მოსწავლე და სახლის 4 ოთახი ეთმობა ხოლმე გაკვეთილებს და საკლასო ოთახებად გადაიქცა, მოკლედ ის ოთახები, რომლებიც დასვენებისთვის ჰქონდა აქამდე. თავიდან ცოტა არ იყოს შემაშინდა, მაგრამ აი არ ვიცი, უზარმაზარი ნახტომით გავუმკლავდით ამ გამოწვევას და ძალიან מחარებს ის, რომ დავძლიე ეს პრობლემებს და ძალიან საინტერესო გაკვეთილები გამომდის და მე თვითონაც ბედნიერი ვარ ხოლმე ყოველი გაკვეთილის შემდეგ. მე ვცდილობ, რომ ახალი რესურსები მოვიძიო, ელექტრონული ლაბორატორიები მოვამზადო ბავშვებისთვის, ახალი PowerPoint-ის სლაიდები შევქმნა და უფრო საინტერესო იყოს ყველა გაკვეთილი და ვფიქრობ, რომ აი სკოლაში რომ დავბრუნდები, უფრო საინტერესო და უფრო კარგი გაკვეთილები მექნება და უფრო კარგი მასწავლებელიც ვიქნები ამ კორონავირუსის შემდეგ. პანდემიამ ზასაკვების ყიდვასაც გადამაჩვია. მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე, რომ გარეთ არ გავიდე მაღაზიაში და იქ არ ვიყიდო მზა პროდუქტები და სახლში მე თვითონ მოვამზადო. ყოველდღურად თითქმის ვაკეთებ ტკბილეულს სახლში ბავშვებისთვის. ძალიან მარტივი ინგრედიენტებით მარტივად მოსამზადებელ ნამსხვრებს ვაკეთებ და ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ერთ კექსის რეცეპტს, გასწავლით და გაგიზიარებთ, იქნებ თქვენს მოგიდეთ თქვენი პატარებისთვის ამის გაკეთება. საჭიროა 1 კვერცხი, ნახევარი ჭიქა შაქარი. დავამატოთ 4 სუფრის ყოვლი ზეთი. დავამატოთ 1 ჭიქა მარწვნი. სოდა ძმრით. ვანილი ერთი ჭიქა ფქვილი და ქიშმიში ან ცუკატები თუ გაქვთ სახლში, თუ არა ისეც ძალიან გემრიელი გაქვთ. უნდა გამოვიდეს აი ასეთი ბლინის სისქის ცომი. შემდეგ ჩავასხარ ფორმაში. აი ესე ჩავასხარ ფორმაში. კარგად გადავანაწილოთ და შევდგათ ღუმელში გამოსაცხობად. აი ესეთი გამოვიდა ჩვენი კექსი. შეგვიძლია მოვაყაროთ შაქრის პუდრა ან მოვასხათ შოკოლადი. ამ რთული პერიოდის განმავლობაში ერთი კარგი რამ კიდევ რაც მოიტანა ამ კორონავირუსმა, ეს არის, რომ მთელი ოჯახი დაგვაბრუნა ბიბლიოთეკასთან და წიგნებთან რიგი დგას ხოლმე და დასწრებაზე ვართ, ვინ რას წავიკითხავთ. საღამოს რამოდენიმე საათის განმავლობაში ერთად ვიკრიბებით ოჯახის წევრები, როგორც სხვა დროსაც, და ვაწყობთ ხოლმე წიგნის კითხვის საათს, ყველა ვკითხულობ და წაკითხვის შემდეგ ვუზიარებთ ხოლმე ერთმანეთს ემოციებს. მეც რამოდენიმე წიგნი წავიკითხე, იგნები, რომლებიც შეძენილი მქონდა აქამდე და არ მქონდა წაკითხული და გაგიზიარებთ, რა წიგნები წავიკითხე და რა მომეწონა ყველაზე მეტად.
მოკლედ მაქს ფრიში არის ჩემი საყვარელი ავტორი და წავიკითხე მაქს ფრიშის მონტოკი. მოკლედ რაც მაქვს მაქს ფრიშისა ყველაფერი წაკითხული მქონდა, მონტოკი მქონდა ბოლო პერიოდის განმავლობაში შეძენილი და ძალიან მომეწონა, აბსოლუტურად განსხვავდება სხვა ნამუშევრებისაგან და ავტორის აი აბსოლუტურად სხვა რა რადიკალურად განსხვავებული ხაზი არის, განსხვავებული ხედვით აქვს დაწერილი და ვისაც უყვარს მაქს ფრიში აუცილებლად უნდა წაიკითხოს მონტოკი. ჩემმა მეგობარმა ქაბატონმა არინა თავაქარაშვილმა თავის დაბადების დღეზე 4 წლის წინ მაჩუქა წიგნი უკაცო სახლი და გამოგიტყდებით რომ ეხლა მოვიცალი ამისთვის და ეხლა წავიკითხე ეს წიგნიც. წავიკითხე სხვა უდაბნო საიდუმლო, ძალიან მარტივად წასაკითხი წიგნია და პოზიტიური განწყობისთვის შესანიშნავი, აი მოკლედ ზღაპარივით რომ იკითხება ისეთი არის. წავიკითხე კიდევ სიყვარულის 40 წესი შაფაკის, ეხლა ჩემი ოჯახის წევრი კითხულობს, რომელიც ძალიან მომეწონა და ვფიქრობ რომ აი ამ პანდემიის შემდეგ როცა გადაივლის კიდე წავიკითხავ აუცილებლად, იმიტომ რომ მაინტერესებს მე თვითონ როგორ აღვიქვამ ამ პერიოდის შემდეგ ამ წიგნს. მოკლედ ყველაზე მეტად მაინც რაც მომეწონა და ნომერ პირველ ეტაპზე ვაძლევ რეკომენდაციას, ეს არის იესოს ბავშობა კუტზესი. ჩემმა მეგობარმა სხვათაშორის გვანცა მირჩია ამის წაკითხვა. წიგნი არის პასუხისმგებლობაზე, წიგნი არის სიყვარულზე და არის სხვა სამყაროზე. მოკლედ მე ვფიქრობ რომ ეხლა აბსოლუტურად სხვა სამყაროში გვიწევს ცხოვრება და ეს წიგნიც ისეა დაწერილი თითქოს ავტორმა იცოდა რომ დღევანდელი დღე დაგვიდგებოდაო და დღეს ყველაზე მეტად გვჭირდება ადამიანებს მაღალი პასუხისმგებლობის გაცდა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს. გვჭირდება სიყვარული და თანადგომა. ჩვენ ვიცით რომ ბევრი ჩვენი თანამოქალაქე დარჩა უმუშევარი, დარჩა შემოსავლის გარეშე და ადამიანებმა უნდა გავაცნობიეროთ ეს და დავუდგეთ ერთმანეთს გვერდით და სწორედ ამაზე არის ეს წიგნიც. ზიანი ამინდები ცოტას მახალისებს მეც. მოუვარეთ სახლის ყველა კუთხე კუნძულს ამ სამი დღის განმავლობაში. მივხედეთ ჩვენს პატარა ბაღჩას, დავბარეთ, დავთესებთ მცენარეები და ველოდები ახლა როდის ამოვლენ და გაგვიხალისებენ ცხოვრება, ზოგადად მიწასთან ურთიერთობა და ფერებთან ურთიერთობა ძალიან კარგი არის სტრესის დროს და ვიცით რომ ყველა ეს ახალი რეგულაციები ახალი სტრესის გამომწვევი არის და მე ყველას გირჩევთ, ვისაც გაქვთ შესაძლებლობა, მოუარეთ იმ თქვენ პატარა ბაღჩებს და თუ არ გაქვთ ბაღჩა, ქოთნის ყვავილებთან ურთიერთობა ძალიან სასიამოვნოა და ამისი გაკეთება ყველას ხელგვეწიფება. მოკლედ მიუხედავად ყველაფრისა, მაინც მინდა ვთქვა რომ უზომოდ ნატრებია ჩემი მოსწავლები ფიზიკურად და ძალიან მინდა რომ ოდესმე ჩავეხუტო მათ და გადავცე ის სიყვარული და ის ვონატრება რაც ამ ხნის განმავლობაში ვიგრძენი. ძალიან მენატრებიან მით უმეტეს კარგამინდებში ჩემი მეგობრები, რომლებიც ყოველ საღამოს იკრიბებოდნენ ხოლმე ჩემთან და თამაშობდით სხვადასხვა ტიპის სამაგიდო თამაშებს. მივესალმები თქვენი ეთერიდან, მინდა გითხრათ რომ მენატრებით და ერთადერთი რჩევა რაც იქნება ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა იმისათვის რომ მალე შევხვდეთ, იმისათვის რომ ვიყოთ ჯანმრთელები და ცოცხლები დარჩით სახლში.